საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქოს ხალთელი ეპისკოპოსი სპირიდონ აბულაძის ანტიუკრაინულ და პრორუსულ განცხადებებს არ გმობს, თუმცა არც იზიარებს. ასე გამოეხმაურა ტაბულასთან სატელეფონო ინტერვიუში საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის მდივანი მღვდელი მიქაელ ბოტკოველი სინოდის წევრის ქადაგებას, სადაც ის მრევლს მოუწოდებს ილოცონ, რომ რუსეთმა უკრაინა და ბელორუსი დაიპყროს. მეოთე სპირიდონმა განაცხადა, რომ რუსეთი, ბელორუსი და უკრაინა ერთი სახელმწიფო გახდება და ჩვენ ამისთვის უნდა ვილოცოთ. საქართველოს საპატრიარქოს თუ აქვთ რაიმე კომენტარი ამასთან დაკავშირებით? მე უფრო შეუძლია ნებისმიერი აზრი გამოთქვეს, რასაც თვითონ ფიქრობს ის აზრების გამოთქმაში ალბათ ყველა ადამიანი შეუზღუდავია. საქართველოს საპატრიარქო იზიარებს თუ გმობს აი ამ განცხადებას? აქ არ არის საუბარი გმობაზე და არ გმობაზე. თქვენ მეკითხებით მე რომ ეს არის თუ არა საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია. მე გეუბნებით რომ ის რასაც მეუფე სპირიდონი ამბობს, არ არის საქართველოს საპატრიარქოს პოზიცია. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ჰქონდეს განსხვავებული აზრი ნებისმიერ პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. რატომ გახდა მეუფე სპირიდონის ნათქვამი ჟურნალისტებისთვის აზრთა სხვადასხვაობის მიზეზი? ზოგიერთი ხო ფიქრობს, რომ ევროპამ უნდა ან ამერიკამ უნდა გააერთიანოს ხო მსოფლიო. ინტერნეტით გავრცელებულ ჩანაწერში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიტროპოლიტი ამბობს, რომ რუსეთი საბოლოოდ დაიპყრობს უკრაინას და იქ მონარქია დამყარდება, რომლისაც მისი თქმით ანტიქრისტესაც შეეშინდება. წინასწარ არის 30 წლის წინათ ყველაფერი წინასწარ ნაწინასწარმეტყველები, რას დღეს ხდება უკრაინაში და საოცარი რამე წერია იქ. იქ წერია, რომ აუცილებლად კიევ-პეჩორული მამების ლოცვით უფალი გაანთლიანებს, გააერთიანებს აი ამ სლავებს, რუსული ტომის სლავებს, უკრაინას, ბელორუსიას და რუსეთს და ეს იქნება ძალიან დიდი სამთავრო, ძალიან დიდი სახელმწიფო ერთი ძლიერი მმართველობის ქვეშ, ისე რომ ისეთი ძლიერი სახელმწიფო, რომ თვით ანტიქრისტესაც შეეშინდება მისიო. ეპისკოპოსისვე თქმით, დასავლეთის სამყაროს, ამერიკელებსა და კათოლიკურ სამყაროს უხარია, რომ უკრაინაში მართლმადიდებლები ხოცავენ ერთმანეთს და ამიტომ ხელს უწყობს ძმათა მკვლელ ომს. პრორუსი ეპისკოპოსი ფიქრობს, რომ ომი უკრაინაში დასავლეთის წახალისებულია. ეს ერთი ხალხია, ეს არის ასე ვთქვათ, კიევსკაია რუსკა იყო შემდეგ ნაწილებად, ეს არის მოსკოვის რუსეთი, ბალშაია რასია, ეს არის ბელაია რასია, ბელორუსია და ეს არის მალაია რასია, რომელსაც ქვიოდა კიევის ოლქები. ნუ ეს ესე იყო ყოველთვის, ეს იყო ერთი ხალხი, ერთი ერი და ამდენად ძალიან გულსატკენია ის, რომ გარკვეული ძალების, მესამე ძალების წაქეზები, დაპირისპირები და არამართლმადიდებლების ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მზაკვრობით დღეს იქ მიდის ძმათა შორის სისხლის ზღვრა და აი ჩვენ ვევედროთ უფალს, რომ კიევ-პეჩორის მამების ლოცვით ეს ყველაფერი მოგვარდეს. ამავე ქადაგებაში ეპისკოპოსი ამბობს, რომ ის ქართველს ვერ უწოდებს ადამიანს, თუ ის ოკუპანტ ქვეყანას ლანძღავს. აი ხა ზოგი დღეს ამბობს, ლანძღავს და აგინებს რუსეთს, ლანძღავს და აგინებს ბელორუსიას და ლანძღავს და აგინებს მართლმადიდებელ სამყაროს. ქართველი ზოგი, რა ვთქვა ეხლა იმას ქართველი როგორ უწოდო? მე ვერ უწოდებ იმას ქართველს. ამ და არა მხოლოდ ამ ქადაგების შემდეგ, როდესაც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მაღალი იერარქი პირდაპირ პროპაგანდირებს ოკუპანტი ქვეყნის სასარგებლოდ, ხოლო საქართველოს საპატრიარქო მის მოსაზრებას არ გმობს, რჩება ერთადერთი კითხვა. ეგ იგინდათ ქართველებს?